Heyo, ყმაწულებო, გორილა თქვენს წინაშე, გორილოს vlogis YouTube არხზე და დღეს თქვენ ნახავთ ვიდეოების გადაღების მრავალ მცდელობას. ხანდახან ვიდეოც კი იტყუება. კარგია, როცა საჭესთან პროფესიონალიზის, ღამის ვახშამი შვენიერ ამინდში. YouTube ლიგა VIP ადგილებიდან. ეთილი იყოს თქვენი მობრძანება აფმენების სამყაროში. არა? ერთი რაც შემომშნიე შეფუთვებზე. ბრიტანულებს ნახე რამ ქაშლის ყოდი აქვს. აქ უნდა სანტიტრო უნდა ეძებო სადაა. ეს რა არის? გასინდა. შაკაბიჩე. რატო? მიაყოლე მაგარია ძალიან. არამელის გემოვთავაზ. ვიდეო შეწვიჭე. და ეს ჯერ ისე ჭამს. გონი პატარა ხრელი გამოგვია და ეს მაგაზე. რა დიდი ხანი მოიწევა. გამორთი. ორი წამოთაშ. უკიდია ვიდეო, უკიდია. გამოკაჩვა უნდა. გვერდებში მოაქვს აი. ანახი რა მაგრად იწვისე, ნახე რა მაგრად იწვისე. ხო, ვირ თანაბრად არა? აღარ იყვიჩვა ვიდეო ისე. ეხლა დაძუნდა. მოგხსენ. გაშრა. ნახე ვა. როგორ მოუხდა? შეკო იმის გემო ხო იცი მე გუნფულია. აჰა, ანუ ეს ბრუძლიერი მაგაზე? ხო. ეს არის მედიუმი, ეგ არის მედიუმი ფული. აჰა, მე ხო. შაქარდაგიდან რა შევეკეთე დავლო? მეთქი რა უცმა შაქარს ეყუარის. მე შაქრიფოსო. არა გაკო, როგორ ჯოხია. შეუყო? გახსენი ის, გახსენი. გახსენი, ლუკა, გახსენი დროს გახსენი ის. დამეწვა. აიცი ჯერსის. შეხერა ჩანი. ინეგრო ხაში. ცხელი ვიცი სანამ ბრუნდი გადავაცო. მოიცა ორი წამი რაღაც. ხელი არ გაიგე. დოდო მოგიწევა ზეფირი შეწვა ვარიანტი ზეფირი რა არის რა? ეს ზეფირი რა და მარშმელოუ გავდა. არის ისტო, მაგ ხელა ხალია გერმანიებში და იმეებშია ნავალი. შეიძლება იცის, მაგრამ ქართულად რა ვთქვიაო და ზეფირი მე. მარშმელოუ ვარ და იწებაო, იქ მეწერა რა თემა. ოპა, კიდევ კაი მოვაჭერი ბიჭო. რატო? თემა წამოიღო? კარგად არისო რა მოჭრილი. თემაში მეწერა ეგეთი ვარიანტი რა ზეფირს ვაწვევ. Heyo, ყმაწულებო, heyo. წავედით. განვიტევ ჩვენთან ერთად ორი. არა ღმერთო. მე სამბრობის გადაიღე დავიზეთ. რა ბიჭო? რა. გათიშე. რა გინდა? გათიშე. რა. აი გამო, ვანთო. აქ ამოვართ? აი მე. აბა შენა. აი იქ ჩავარდნილ. იქ უნდა ავიდე, დაქვირა მოვართ. სან დავიდე. თაზე? ორი არ დაგვაცრუს გვერდზე თორე. პირდაპირ არ არის. არა, ჩემი. ნახოთ რა პრობლემა იქნება და რა არა. თომსატროებს გადა. თუ არა დამხმარე ძალა მოვა დღეს და აი ზუსტად ვეროდი, რა გაწმილი ყველა ეს თამო. სად არის აბა გზა, სად დაინახე? მოდი გაჩე ლუკა აქედან ფეხით წავიდე
რა მოვიდა თუ? დაიცა? როგორ ვიღვაწვე? სანამ მიაწყდა ისე იდგეს. ამანახე იმის ეწოდი, ხიში არ გავერდით. არა, დილიქს აყვე, მიდე მიაწე. მე გიტარება რატო ვერ ისაუბრე? რა გინდა? აი ხა როგორ ჩაგიქრა მანქანა მითხარე? აზიაო, ხო მე ვარ. ზეპლენიას მიე რა, რაკასაბუ ხო ხედავ არ მიდის რა, ამოაგდე სიჩქარი. აუ, მიდი რა. ჩაგიქრა ეგრე. მიდი რა. ეგრე ჩაგიქრა. ეო, კამერაში რას მე ბრატავებ. აი ეგრე ჩაგიქრა სიგა. რატო არ იქოქეო, მე უფრო მაინტერესებს. აღარა, აქ უნდა დავდო. მორჩა, დამაცა გადავიდე. და ჩავიდე და აქ უნდა დავდო ერთად. ნახე სად? სადმე ცეხი. აი ამით სადმე. გამომწერი გინო რა ქენიე არაფერი რატო მოხდე აბა უკან ხარ ჩავიდოდი უკან გიჟი კი არა კაია გააჩერე აი ეგ ნენელა ვცი ესე რომ არ ვაფიქრე იდა მოჩაგე რა გეზე ბარემ გაჩერებული მიდი ტრებში მოაბრუნე და გააჩერე რა და აი ერთი გზა აქ თავიდეთ მაგომაძე გამოჩერე ოფროად გინოდა აი ხადეგრე აი გამარტიო პატარა აი მან დავმორტინდეს მან და რაია წავოდით დავსხეთ ყავა დავუბრუნეთ რა წავოდით თუ დავსხე რა ხედი არის
ჰეიო, მაწვილებო. მოკლედ, ამდენ ხნიანი პაუზის შემდეგ და დღეს ჩვენ ვიყოფებით დინამო აკადემიასთან, ამ აკადემიაში YouTube ლიგაზე. არ მგონია. დედაპირა როგორია? არ მგონია. ნომადებ თავში გამშე? კი, 7 თავს წავალ. ანუ ეგ ორი გუნდი რომ შეადარო ჩვენთვის შედარებით კაი სათამაშოა რატის მართა ვიდრე ბაზზე ძალიან. არენო. Umareli cephalak pravani patis barisinaute. მაგარი სეივი გააკეთა. დასრულდა პირველი ტაიმი. 0-0 საკმაოდ კაი თამაშია. სამწუხაროდ ვეღარ ვჩები მეჩხარება და შემდეგ დღეებში თუ მოვასწარე შემოვლე.